დღეს მე და ნუნუკა მოგიმზადებთ უგემრიელეს მაჭკვალა სოკოს. პირველ რიგში სოკოს გადავიტანთ ტაფაზე და დავდგამთ მაღალ ცეცხლზე, რომ კარგად ამოშრეს სითხე. ცალკე პატარა ტაფაზე ცოტა ზეთში მოვშუშავთ ხახვს. ჯამში გადავიტანთ ნიგოს, ძმარს, ნიორს, სანელებლებს, უცხო სუნელს, ქინძს და შავ დაფქვილ წიწაკას. ასევე ძალიან გვხვდება მწარე აჯიკა. და მარილი გემოვნებით. ბებომ თავისი საყვარელი დაქალების მოკითხვაც გადაწყვიტა. ნათელა, ნაირა, ფატი ჩემი დაქალია. და კიდე ნელი და რა ვიცი ამისთანები. ბოდიში რომ მად ვერ გაჭმევთ მაჭკველას და აქ მივირთმევთ ხო? სოკოც კარგად ამოშრა, უკვე შეგვიძლია გადავიტანოთ ხახვი, დავაყოვნოთ დაბალ ცეცხლზე 5 წუთი და გადავიდეთ უკვე ფინალზე. გავაერთიანებთ ყველაფერს, მოვაყრით ნედლ ქინძს და უგემრიელესი სოკოც მზად გვაქვს. რა მაგლახავე სულ ასე შენ.